დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში 9 საათზე 55 წუთია უკვე საქართველოში და როგორც გითხარით სტუმრები შემოგვიერთდნენ ჩვენთვის და თქვენთვის ცნობილი და საყვარელი ადამიანები და ჩვენ გველოდება სიმღერის პრემიერა ასე რომ წარმოგიდგენთ ჯგუფი ანსამბლი როგორც გნებავთ ისე დაარქვით ჩვენებურები თლად ჩვენებურები და რა თქმა უნდა მათი წევრები სოლომონ გოგაშვილი ვლადიმერ ჩალაძე და გიორგი გობეჭიშვილი დილა მშვიდობისა დილა მშვიდობისა აბა როგორ ხართ განწყობა როგორი გაიხარეთ კარგი ესე დავითობა მინდოდა მომელოცა კონკრეტულად დათოსთვის და ერთი სტუმარი წამლად ვერ მოვიყვანეთ დათო ზურავიანი ვერ დავზარეთ სვანიალგელი და მე კიდე უნივერსიტეტობა მინდა მოგილოცოთ როგორც რა თქმა უნდა ძველი უნივერსიტეტი უნივერსიტეტის დაარსების დღეს გილოცოთ 98 წელი გავიდა მადლობა თქვენ იმისთვის რომ ოდესაც რაღაც სიახლეები გაქვთ ჩვენთან მოგაქვთ ხოლმე და თქვენც მადლობა რომ გვაქვთ შემთხვევა გვაქვს ახლაც მოდი პირდაპირ დავიწყოთ ხომ ამ სიმღერაზე საუბარი რომლის პრემიერაც გვექნება და აქვე გეტყვით რადიო 1.G-ზე თუ შეგზანდებით შეგიძლიათ უყუროთ კიდეც იმიტომ რომ კლიპიც არსებობს ამ სიმღერაზე ამიტომ სიმღერით დავიწყოთ სოლომონ სიმღერა ახლა დილის განწყობისთვის ცოტა მძიმეა, მაგრამ მეტრო თემატიკა ისეთი. თემატიკა ისეთია და ავარქვით ყოფიერი და ეს არის უარ урბანიზაციის უარყოფით ხარეებზე. ანუ ვისაც სოფელი გაქვთ და მithumetes ან სოფელში დაბადებული ხარ და ვისაც ზაფრიგანც დაგაქვთ სოფლის დაცლის და აი ამ მდგომარეობის ეს არის მაღაზი ზუსტად და მე ცალკე მოვალ ცალკე პროექტი გვაქვს და ალბათ ცალკე გადაცემას მიუძღვნით შავფაროსნებთან ერთად კარგ რაღაცებს ვაპირებთ და ეს ასახავს პირდაპირ აი ამ მდგომარეობას რაც არის დარჩენილი ანუ ერთი ბავშვი და მოხუცები უმეტეს ოფელში 1000 სოფლამდე დაცარიელ და საქართველოს ფაქტორი ძალიან ძიმემ მდგომარეობაა და ძალიან კარგი კიდევ ერთხელ ამ კუთხით და ზოგადად კულტურის წარმომადგენლებიც ეხმიანებით ამ თემას ჩვენ შეგვიძლია ვრცლად კიდევ ვისაუბროთ ამაზე თუმცა ჩვენს მენელს რომ წარმოადგენა შევუქვნათ თუ რაზე ვსაუბრობთ შევთავაზოთ სიმღერა შევთავაზოთ სიმღერა კლიპიანა და რა თქმა უნდა ყოფიერი ასეთ სახელწოდებას მოისმენს მაყურებელი უყურებს და ასე რომ და შეაფასებენ რაც თავარია შეგიძლიათ თქვენი აზრი მოგახსენოთ პირველად უყურებთ ამაზე 240-91-92 ან 240-92-92 სიმღერა პრემიერა ყოფიერი
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და კარგია რომ კადრებიც ქონდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ერთია სიმღერა, რომელიც განწყობას უკვეთნის, მაგრამ მეორეა ის კადრები და ის არაჩვეულებრივი ადამიანების სახეები, რომელსაც ხედავთ ამ კლიპში. ვისაუბროთ შემდეგ დეტალურად კლიპზე, თუმცა მსმენელი გველოდება ახლა ხაზზე და ნახოთ როგორ შეფასებას მისცემს ის დილამში დოფისა. დიახ, დიახ, მოგესალმებით. დილავში დობის გურიდან ჯევალდო ვორგიძე მოგესალმები, დავითობას მოგილოცავთ. დილავში დობისა გილოცავთ ჩვენ. მე რომ ვცხოვრობ ამბაში 4 სახლი გამოგედილია და ერთი პატარა ლექსი ერთსტროფიანი. აბა. უბანში 4 სახლს გამოკეტილებს. გუშაგა დუდგას ერთ ჩემი სახლი. უფალო სხვაგან ვერ იკეტილებ, ხან წუწუნებ და ხებს ჩემი ძაღლი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ თქვენ. ესე ეს ლექსი უხდებოდა ამ კარტის. ძინამჟავიაში შემეშალა ერთ-ერთი გავს ხმა აქ. ანსამბლია დონის ხელმძღვანელი აქ ნამყოფია სხვა თქმა. ვინი მუშავა კლიპზე სიმღერაზე? ცოტა დრო გვაქვს და მინდა რომ ყველაფერი მოვასწროთ. იდეა 1-3-4 წელი შეიძლება მეტიც ატარა. აჰა. ზურგით თუ ბეჭებით და გულით. ნელ-ნელა ნელ-ნელა შეიძლება ხორცი და ერთ დღესაც გადავწყვიტეთ რომ შეგვექნა ესეთი რამე. ავჯექით სამი, მე სოლომონი და ლევან მიხელაძე და გამოიყვანეთ ესეთი მუსიკა. ანუ კლიპის იდეა და სიმღერის ავტორი არის სოლომონი. აჰა. ჩვენ მე ნელ-ნელა ეს მუსიკა გავაკეთეთ. კლიპი გადაიღო გიგი გილიგაშვილმა, ოპერატორმა. მონტაჟი ავთო ვარსიმაშვილის ბიჭი, ცნობილი რეჟისორის გიორგი ვარსიმაშვილის. აჰა. მონტაჟით არის გაკეთებული. საჩეგვიძლია ახლა ნახოთ, ანუ ტელეპრემიერა თუ შედგა რადიოში, მადლობა რომ ჩვენთან მოგდებით. ტელეპრემიერა შედგა ეროვნულში, ერთსულონებაში. დიახ. ხო და უკვე ჩვენ ოფიციალურ ვებ გვერდზე, ჩვენებურები კომზე არის და ჩვენს Facebook გვერდზე არის ატვირთული და YouTube-ში შეგიძლიათ ნახოთ. გუშინიყო ობიექტივზე კიდე. აჰა. იცით რა არის მნიშვნელოვანია ის, რომ ეთყობა რომ ადამიანებმა ვინც ამაზე იმუშაო, ყველა ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული ეს კლიპი არავის არ გადაუხდა. ყველა სოფლები დანორ ჩვენანს. არც იმღერა არ არის გადაღებული იმისთვის, რომ რაღაცა დიდი სიამოვნება მიგვეღო და არა ეს აეროვან იმაზე არ არის. იყო ეს არის პირდაპირ ახლა მე მაგალითად აღარ მივიდეთ ეს შეცვლა ახლა იმიტომ ესეთი განწყობა გამიტოვა იმიტომ რომ ეს არის ყველა ადამიანს აწუხებს ალბათ ვისაც ქვეყანაზე გული შესტკივა აუცილებლად აწუხებს იმიტომ რომ თავსრითიც ვიწონებთ ეს არის ჩვენი კულტურა ჩვენი ეთნო და შესაბამისად ჩვენი ეთნო რაღაცა ერთ ხალხში მოიყარა თავი ა ყველაფერი მოდი გიორგი ამოვიჩემე ბოლო დღეებია ეს ნიჭის ხივები ანათებს SMS-ით და რა ეს ხო აი აღარ ჩამოთვლი რამდენი კოლორდია რეგიონები და აქაც მეური დაბადებულა სპორტშიც და ხელოვნებაშიც, მაგრამ ასე ამ სამწუხაროდ სოფელი კვებავს ქალაქს ყველა მხრივ. კი ბატონო. ამ შემთხვევაში ჩვენ ვეცადოთ რომ ეს მესეჯი რომელიც დევს უფრო ფართე გავხადოთ, რადიო იქნება, ტელევიზია იქნება, კონკრეტული ხელოვანი იქნება, სპორტსმენი იქნებოთ, შეულებრივი საჯარო მოხელე ყველას უნდა ქონდეს ერთი ყველაზე მთავარი სურვილი რომ მაქსიმალურად ხელშეწყობა იყოს სოფლების არდაცლისკენ, იმიტომ რომ ზუსტად ასეა. ხუთი კაცია დარჩენილი თუ ხუთი ბავშვი, ხუთა უნდა ჩახვედი, მნიშვნელობა არ აქვს. კი, რა თქმა უნდა, მე ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ერთი 10 ეთერიდან დაახლოებით 7-ში ამ თემას შევე ხეთ პირდაპირ თუ ირიბოთ და შეიძლება ბევრმა იფიქროს რომ დილის ეთერია განწყობა მძიმდება, მაგრამ ეს არის რეალობა და ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ რომ არ გავექცეთ რეალობას. კიდევ ერთი მსმენელი გველოდება დილამშვიდობისა ძალიან ცოტა დრო დაუჭირა. სათქმელად ძალიან სევდიანი მუსიკა მოდიოდა. აი გიორგი სიმღერაზე ვერთქვით რომ ძალიან ლამაზი სიმღერაა. ვეღარ მოვასწარეთ შეფასება. მაგრამ მე ისეთ რა მინდა ეს სიმღერა აზრის გამოთქმა როგორ შევებრძოლოთ და როგორ დავახევინოთ იმ ხალხს უკან რომლებმაც მიატოვეს საფგარი. ახალგაზრდება ამაზე უნდა იფიქროს. რატომ წამოვიდა ყოველს თბილისში, там თბილისში რომ ეს შენებლობა არ ჩერდება და ყველა აქ ჩამოვიდა. ძალიან ძალიან რთული თემა. ამას უნდა რაღაც შებრძოლება, თორემ სიმღერა კარგია, სიმღერით ვერ უშველით. თქვენ წარმატებას გისურვოთ, თქვენი საქმე. ნამდვილად ესია. იფიქრეთ ეს ხალხი როგორ მივაბრუნოთ, თორემ ხვედი ჩაცა. ფიქრობთ მაგაზეც? საბედნიეროდ ჩვენ ხელოვანი აკეთებს თავს. ჩვენი ხელიდან შეიძლება ფიქროთ.
ხელოს იმ მომღერალი სიმღერით ამბობს, არტისტი თამაშობს, ან ყოველას თავისი ნიშნულობა აქვს ამ ქვეყანას და ყოველას თავისი ენა აქვს, ერთი შეიძლება ფუნქცია, ერთიც უნდა უთხოს. უბრალოდ ჩვენ მეტი არ შეგვიძლია, ვისაც ხელეწიფება, რომ მეტი დაფინანსება უკვე ისეთ თემებზე შევეხეთ, რომ მეტი ადგილი შექმნას იქ იმისთვის, რაღაც გააკეთოს, ანუ არ უნდა უწევდეს იმ ადამიანს, არავინ არ წამოსულა, არავის არ უხაროდა, რომ წამოსულიყო თავის საფრთხეს მიეტოვებინა მშობლები და ჩამოსულიყვნენ დედაქალაქში და თუნდაც ელიავას ბაზა რამე ამ მნიშვნელოვანი რასაც მე ვაპირდები სოფელი და ქალაქი ამ შემთხვევაში თბილისი, ბათუმი და ქუთაისი ეს ქალაქები ისე დაშორდა ერთმანეთს კულტურულ ცხოვრებით და სხვადასხვა რამეებით ცხოვრების დონით რომ უკვე ადამიანს აღარ უნდა იქ სოფელში გაჩერება მით უმეტეს არანაირი პირობა არა აქვს ან პირობის შექმნაზე ვილაპარაკობდი ეგ არის მთავარი ვალოდია ჩავთვალეთ საუბარში ვალოდია დაგვეჩაგრა ვალოდია ჩამოვთვალეთ ვინ რა მონაწილეობა მიიღო ამ კლიპის შექმნაში თქვა სიმღერაში შე რას აკეთებდი რა რა თქმა უნდა ვეხმარებოდი ამ იდეა ხო ყველას ერთია რომ მოდი ესე გავაკეთოთ ესე იყოს რაღაცა კადრებიც როგორ უნდა გარჩევა მუდმივად მიდის სჯაბას ესე ხდება რა და რა ვიცი აი ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ აი ყველა რეგიონიდან ვართ ახლა ჩვენ და მაქსიმალურად ვცდილობთ მეტი სითბო აჩუქოთ ყველა იმ ადამიანებს ვინც იქით ცხოვრობენ და მეტი დრო გავატაროთ მათთან ერთად რა. კი. ჩვენ შეიძლება როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, მთას ვახსენებთ ხოლმე, რომ მთა იცლება, მთა იცლება, მაგრამ მთის მიღმა რამდენი სოფელია ჩვეულებრივი, არა მხოლოდ მთა, სადაც სწორედ ეს სიტუაცია ძალიან ძიმედ არის. მთა განსაკუთრებულად იცლება. ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ ამ თემაზე და ძალიან რთული თემაა არის. შეიძლება შემოგვედავენ ეს რა დილას სამსჯელო თემაა. ძალიან გაუსაძლისია. სამთარი ახლა ჩვენთან საქონელი რო ყავს სიტყვაზე ამ თემაზეც. რა თქმა უნდა, ერთ 7 თვე უნდა აჭამო. ახლა რაჭაში მთაში არის 2 მეტრი თოვლი. ის როდის გადნება, როდის ის საბალახებს და ხავასა. უნდა კონდეს. აბა რა, შრომ აჭელმეტი გიწევს. კახეთი მოსავლიანია, მაინც იცლება. და მე რა გაკვირვება არის ხოლმე, რატომ მოდიანო და პირობა არ არის ელემენტარული მიარსებოდა რომელ ცხოვრებაზეა საუბარი. და მით უმეტეს რაღაცა ის კანონებიც ისე მიიღეს, ერთი ღერი სარი რომ მოჭრა შეიძლება 3000 ლარი დაგაჯერმო ლობიოს მიუსვა ელემენტარ. შეიძლება 3000 ლარი ჯარიმა მოგივიდეს, ან რაღაც ეგეთი, არ ვიცი. რაღაც ხელს შეხელი შეწყობა უზრუნველყოფა. მოკლედ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ დრო აღარ ყოფნის ჩვენ დარჩა სულ რაღაც 25 წამი, ასე რომ ეს ის დროა რომ დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა, დიდი მოდიში ესე მცირე დრო მოგვიწია. ჩვენი ბრალი არა თქვენ დააგვიანეთ. თუმცა მეორე ეს არის რომ იმეც ვიტყვი, რომ ჩვენ შევხვდებით უფრო პოზიტივ და შედეგი მოტანილი შევხვდებით. ძალიან მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ. სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ჯგუფ ჩვენებურებს მასპინძლობდით, პიკი 10 მასპინძლობდა სოლომონ გოგაშვილს, ვლადიმერ ჩალაძეს და გიორგი გობეჯიშვილს, მათი კიდევ ერთი სიმღერის პრემიერა შედგა სწორედ პიკი 10-ში, რომელიც ახლა მოწყობილია. დიდი მადლობა ბიჭებო, ამ ყველაფრისთვის და ჩვენს ჩვენებს დავემშვიდობებით.